ნინოშვილის 26 და 28 ნომრებში მდებარე სახლების სარდაფებში დიდი ხანია წყალი დგას. ეს კი ისედაც მოძველებულ შენობებს კიდევ უფრო ავარიულს ხდის. ისე უნდა ითქვას, რომ მეც უნდა ვთქვა, რომ მეც ვარ აი ამ პრობლემის ერთ-ერთი მსხვერპლი, იმიტომ რომ რახან მარცხენა სანაპიროზე ცხოვრობ, არც ჩემი სახლისთვის არის უცხო ეს ყველაფერი. და უნდა ითქვას, რომ აი ამ ორი სახლის, რომელიც ვახსენეთ, პრობლემას ისიც ამწოვებს, რომ ნინოშვილის 28 ნომერში მდებარე შენობა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. აქ ცხოვრობა მოსახლეობამ რამდენჯერმე მიმართა მერიას განცხადებით, ყვებიან, რომ შესამოწმებლად ადგილზე მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები იყვნენ, მაგრამ სარდაფებში არც კი ჩასულა. მერის წარმომადგენლების თქმით, გრუნტის წყლების ამოტუმობა და პრობლემების აღმოფხვრა მათ არ ეხებათ. ნესტის გამო ფასადების ბათქაში ცვივა, იბზარება კედლები. ისედაც 150 წლის შენობებს დიდხანს არსებობა არ უწერია სამწუხაროდ. თამთავ თურგაშვილი ჩაგვერთვება ახლა ნინოშვილის ქუჩიდან. გამარჯობა თამთა. დიახ, მოგესალმებით. თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ. გამარჯობა. ამ ეტაპზე, სადაც ახლა ვიმყოფებით, ნინოშვილის 28 ნომერს ხედავთ ჩემ უკან. ეს შენობაა ზუსტად კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ახლაც კი წყალი დგას მის სარდაფში. ანუ პერიოდულად მოსახლეობა იძახებს სამაშველო სახანძრო სამსახურს და ხდება წყლის ამოტუმვა, თუმცა ეს პრობლემას მხოლოდ ერთჯერადა დაკვარებს. ჩვენ გვინდოდა ქალაქობანას სურდა, რომ მოსახლეობას თავად ესაუბრა იმ პრობლემებზე, რომლებიც წლებია აწუხებთ, როგორიც არის თქვა სარდაფში წყლის დაგროვება, ასევე დაბზარული ნაგებობა, რომელიც საფრთხეს უქმნის როგორც მათ აქ მცხოვრებლებს, ასევე აქ გამრელებს ძლიერი წვიმის დროს. თქვენ მოისმენთ ჩვენს გამოკითხვაში, რომ პერიოდულად ცვივა აქედან შენობის ნაწილები, თუმცა მათ უარი განაცხადეს ამ ეტაპზე პირდაპირ ჩართვაზე. მათი ნაწილი ჩვენ მანამდე ჩავწერეთ და გვესაუბრნენ იმ პრობლემებზე, რომლებიც ყველაზე მეტად აწუხებთ ამ ორ სახლში მცხოვრებლებს. აი ეს კედლები რომ არის დაბზარული, ავარიულია შენობა, საშიშია, რომ შეიძლება ვერ გაუძლოს ძლიერ მიწისძვრას შედარებით არც ისე ძლიერს. გარედანაც ფასადს რო შეხედოთ, დაბზარულია ის გალესილი რომ არის და გამლელებისთვისაც კი საშიშია, შეიძლება ჩამოცვიდეს. როცა მოწვიმს ხოლმე ხშირად და დააბობს ამ ნალეს ბათქაშს, ხანდახან ჩამოვარდნილა. ხო და ბავშვებს ვაფრთხილებ ხოლმე, რომ გახვართ ეგეთ დროს ან სწრაფად გადის, მაგრამ გადილეს მოგაჩერდებით საღაბაროთ. ეს პრობლემა გვაქვს. ვადა უნასები წყალი გროვდება ჩვენთან ძლიერი წვიმის დროს, წყალი აქ ბოლომდე ამოდის. სახანძროს ვიძახებთ ხოლმე და მინებით ტუმბავენ. ახლა კიდევ დაიწყება წვიმები და ისევ გაისება სარდაფი. ამიტომ აქ ყველაფერი ფუჭდება. აქედან წყალი გადის და ყველგან სინესტია. სამცე წყალი ამ სახლში, ძალიან ბევრი წყალია. აი ინგრევა ჩვენი სახლი. რა დღეში ვართ. Потом на улице меня. Асету გაგრძელდა ქუჩაში დავრჩებით. ვინ მოგცემს შემდეგ ბინას? ოღოებმა შეკამბი შურო ბუზები ოღოები. საჩვენება არა გვაქვს, ინგრევა ბინა, ინგრევა. ყოველ წუთზე პარკეტი აი სულ ჩავარდილი გვაქვს ყველაფერი. რაღაცა გააკეთეთ, რომ არ არიყოს ეს წყალი, საიდან შემოდის ჩვენ არ ვიცი. რამდენი განცხადება დავწერეთ მერიაში. კაცუჩინი ყურადღებას არ გვაქვს აბსოლუტურად. არ უნდათ, რომ დაში მოვიდნენ და ნახონ საიდან მოდის ეს წყალი. ის მიღმა საუბარში, აქ მცხოვრება ოჯახთან ნაწილმა ჩვენ გვითხრა, რომ ელოდებიან ადგილზე სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენლებს და იმედი აქვთ, რომ წინასაარჩევნოდ მაინც მოუგვარდებათ ის პრობლემები, რომლებიც წლებია აწუხებთ. ასევე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მხოლოდ 28 ნომერში არ არის დატბორილი სარდაფების პრობლემა, მთელ ჩუღურეთს აწუხებს, როგორც ლევან შენ აღნიშნე, ეს პრობლემა. შენობები არის მოძველებული, ყველა მათგანი არ არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, თუმცა არც ბზარები აკლიათ დანარჩენ შენობებს და არც პრობლემები.